აჭარის ჯანდაცვის მინისტრი კანონმდებლების წინაშე ანგარიშით წარსდგა. მინისტრის საათის ფორმატში ნინო ნიჟარაძემ ერთპარტიული უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს პანდემიის პერიოდში განხორციელებული პროგრამები გააცნო. წარმომადგენლობითი ორგანოს წინაშე 20-20 არჩევნების შედეგები შეაჯამა უსკოს თავმჯდომარემ, თუმცა რამდენად უსმენდნენ მართველი გუნდის წარმომადგენლები მომხსენებლებს, ეს საკითხავია. მაშინ, როცა ნიჟარაძე და ჯალახონია გაწეულ საქმიანობაზე საუბრობდნენ, ოცნების წევრები ამ დროს პირდაპირი მნიშვნელობით ერთობოდნენ. როგორც ჩანს, ოპოზიციის გარეშე დარჩენილები იმდენად მოდუნდნენ, რომ მობილურებით ფეხბურთის საყურებელი დროც კი გამონახეს. აჭარის 15 წევრიანი ერთპარტიული უმაღლესი საბჭოს სხდომა დღეს ხმაურის და კრიტიკული განცხადებების გარეშე დაიწყო. მინისტრის საათის ფორმატში საკანონმდებლო ორგანო აჭარის ჯანდაცვის მინისტრს მოუსმინა. ოპოზიციის გარეშე დარჩენილი დეპუტატების უმრავლესობისთვის ნინო ნიჟარაძის პრეზენტაცია რომ უინტერესო იყო, ამას ეს კადრებიც მოწმობს. ნინო ნიჟარაძემ უმაღლეს საბჭოს სამინისტროს საქმიანობის ერთი წლის ანგარიში წარუდგინა. პანდემიური წლიდან გამომდინარე მოხსენების დიდი ნაწილი კორონავირუსის პერიოდში გაწეულ სამუშაოებს დაეთმო. მთავარი გამოწვევა, რაზედაც ზოგადად მოხსენების დიდი ნაწილი შეეხო, გახლდათ პანდემია და ის გაწეული ღონისძიებები, რაც ებით საწინააღმდეგო ღონისძიებები იყო. მინისტრმა დეპუტატებს ჯანდაცვის სამინისტროს სამომავლო გეგმებიც გააცნო. ისაუბრა სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებზე, რომელსაც უწყება ხორციელებს. ყველა სოფელში ამბულატორია გვაქვს, 60 ამბულატორია, აშვილის ოფისები და ასაკის ოფისები არის. მიმდინარეობს პირომადი ჯანდაცვის რეორგანიზაცია საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით. ყველა ამბულატორია აღიჭურება მაღალ ტექნოლოგიური ინსტრუმენტებით, ლაბორატორიული ტექნოლოგიით. ფენილკეტონური ბავშვების ლიბრაები ან მარკ ძალიან ძვირად ღირებული საკვები პროდუქტი ესაჭიროება და სამწუხაროდ საქართველოში ამ პროდუქტის მოპოვება საკმაოდ რთულია. თუ იგეგმება შეგვიძლია ერთობლივად შევხვდეთ ჩვენ ამ მშობლებს და მათი საჭიროებები მოისმინოთ. ფენილკეტონურია მუშაობს სახელმწიფო პროგრამა. 15 ბავშვი ყავს 18 წლამდე და 9 ყავს მუსიკები. სახელმწიფო პროგრამა ითვალისწინებს უფასო დიაგნოსტიკას და მედიკამენტებს დახმარებას და 80 ევროს ღირებულების საკვები უზრუნველყოფა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს. გარდა ამისა, ქალაქ ბაქოს მერია ამატებს წლიურად 3000 ლარს. აი ამ თანხას. დეპუტატებმა ნინო ნიჟარაძეს კითხვები ვაქცინაციასთან დაკავშირებითაც დაუსვეს. დავით ბაციკაძის განმარტებით, მედიკოსების უმრავლესობა ანტივაქსერია და სამინისტროს ამ კუთხით უფრო მეტი მუშაობისკენ მოუწოდა. ამ კუთხით უფრო აქტიურად გავხდეთ, უფრო აქტიურად მოძრაობთ და შენი თქმა იქნება, რომ განაც სამინისტრო უფრო მეტი ფაქტ კომპანიაზე და მე ამბობთ, რაღაც რომ ამ მონაწილეობა მივიღო. ქართული ოცნების წევრებს მინისტრთან კითხვები რეგიონის მასშტაბით გერმანიაში დასაქმების მსურველთა რაოდენობაზეც ჰქონდათ. მინისტრის თქმით, რეგიონში რეგისტრირებული 15000 პირიდან საზღვარგარეთ სამუშაოდ აპრილის დასაწყისში 25 ადამიანი გაემგზავრება. მოდინები ძალიან დიდია, ძალიან ბევრი განცხადებები არის და პარტიაში ხდებიან მსახიობიდან, რომ აი ეს მოფესიაში ან როდის იქნება რაღაცა და უფრო მეტად კონკრეტულად, რომ რამდენხანს გაგრძელდება ეს პროგრამა და დაახლოებით გვყავს გაენეს რომ საუბრიკაცე, რომ რამდენი ადამიანი დასაქმება შეუძლია. არ არის ლიმიტირებული ადამიანური რესურსების საჭიროება არის, როდის ვაკანსია, შესაბამისად როდის კონფერენცია და სხდომის შემდეგ მინისტრის ანგარიში 15 წევრიანი ერთპარტიული უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა დადებითად შეაფასეს. მოხსენებიდან ჩანს, რომ მიუხედავად სირთულეებისა, ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის მიმართულებით ჩვენ გვაქვს მზარდი მაჩვენებლები. ეს გამოწვეულია ზოგადად ხელისუფლების პოლიტიკით, რომელიც ორიენტირებულია ადამიანზე და ეს პანდემიასთან ბრძოლაშიც ძალიან კარგად გამოჩნდა. კანონმდებლების წინაშე უმაღლესი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეც წარსდგა. პარმენ ჯალაღონიამ დეპუტატებს 2020 წლის არჩევნების უსკოს საქმიანობის ანგარიში გააცნო. ჯალაღონიას თქმით, კენჭისყრის დროს დარღვევები იყო, თუმცა ამას საბოლოო შედეგებზე გავლენა არ მოუხდენია.
კითხვაზე მაშინ რატომ უცხადებს ოპოზიცია უნდობლობას არჩევნების შედეგებს, მას პოლიტიკური შეფასება უჭერს. რაც შეეხება პროტესტს, მე ვერ კითხეთ ახლა ეს პოლიტიკური დღის წესრიგი კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტების როგორია, მაგრამ მე ცალსახად შემეძლია გითხრათ, რომ გაყალბების არც ერთი ფაქტი როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დამკვირვებლებს არ გამოვლენიათ. მე ვფიქრობ, ეს არის აი ამ პარტიების პასუხისმგებლობა, როდესაც საკუთარი მარცხი უნდა დააბრალო აუცილებლად ვიღაცას და არა იყო ამაზე თვითონ პასუხისმგებლო. ეს არის, თორე სოფლიოში არავის არ გჯერა, არავის არ გჯერა სოფლიოში ნეიტრალურ ორგანიზაციებს, რომ საქართველოში არჩევნები გაყალბდა. ჯანდაცვის მინისტრის შემდეგ 15 წევრიანი ერთპარტიული უმაღლესი საბჭო დარჩენილ სამ მინისტრს მოუსმენს. საბოლოოდ კი კანონმდებლების წინაშე ანგარიშით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე წარსდგება.